Kors municipality sopel ატენში ძმამ ძმა დაჭრა. Ადგილობრივების ინფორმაციით ოჯახის წევრებს შორის შელაპარაკება ფიზიკური დაპირისპირებით გაგრძელდა, რა დროსაც ერთმა ძმამ მეორეს ჭრილობა ცივი იარაღით მიაყენა. Მათივე ინფორმაციით დაშავებული კლინიკაში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ გადაიყვანა. Როგორც სოფელში ამბობენ, მამაკაცი ახლა თავს კარგად გრძნობს და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება ოჯახის წევრის მიმართ ჯანმრთელობის განზრახ დაზიანების მუხლით დაიწყო. უფროსმა ძმამ უმცროსი ძმა დაჭრა. Სულეს გავიგე რაც. ვინ არის ეს? ჩუ იმოსულიეს და ძმამ ძმა დაჭრაულდა რა, რამდენად მართალი არ ვიცი. Არა, არა, ფერისეთი არ ახლა აი ერთმანეთი ურეცემა და რამე არ გამიგონია. ბატონ მოვიდეთ ჩუბი რასთან დაკავშირებით. რა მეგონი ნასვამი იყო ეს უფროსი და რა. ვიქ დაჭრა? რა ვიგე რაც გავიგე და მეტი არ ვიცი. ბიჭები კარგები არიან, რა ვიცი. არავისთვის არ დაუშავებიათ და მანდ რა მოხდა ეგ არ ვიცი.